ეს არის ჩვენი წარმატების კიბე, აი ნახეთ, ფაბერლიკის წარმატების კიბე. როგორც გითხარით, კონსულტანტი როცა რეგისტრაციებს იწყებს 3%-დან და ადის დირექტორის სტატუსამდე და აქედან იწყება შემდეგ უფრო დიდი და დიდი სტატუსები. ეს არის ერთჯერადი ბონუსები, რაც ერიცხება კონსულტანტებს და ანუ გვერიცხება და აი ეს არის 23%-დან ზემოთ ჩვენი წლიური შემოსავალი. როგორც იცით, ეს არის უკვე დირექტორი, უფროსი დირექტორი, ვერცხლის დირექტორი, ოქროს დირექტორი, ლალის დირექტორი, ბრილიანტის დირექტორი და მიდის ზემოთ. ეს არის რაც მინდოდა რომ მეჩვენებინა. მინდა გაჩვენოთ, ყველაზე მაღალი სტატუსი არის გენერალური პარტნიორი და სხვათა შორის არიან, საქართველოშიც არიან და რა თქმა უნდა სხვა ქვეყნებში უფრო მაღალი სტატუსები. მოკლედ, ეს ჩემს კაბინეტშია, ესე Faberlic.net და ესეც ჩემი ბონუსები, ჩემი სტატუსებისთვის მიღებულები, ხო, ეს იცით უკვე. მოკლედ, აი ესე ჩვენი მიყვარს ჩვენი წარმატების კიბე და ეს ბონუსები. ხო, აი მე ვარ სადღაც აქ და უნდა ავიწიოთ ზემოთ, ზემოთ, ზემოთ და ზემოთ.